Պետիցիების պորտալის პრეზენტაცია არასამთავრობო ორგანიზაცია ნაბიჯი ხარაგაული აქტიობა ზესტაფონში. Პროექტი პირველი შვილი გრძელდება სამთომეტალის სტუმრად გოცირიძეების ოჯახში. მართმადიდებელი ეკლესია უფლისადმი მიგებების დღესასწაულს აღნიშნავს მირქმა მიტევების კვირაში. Arasamtaurobo organizatsia Nabiji Kharagauli Zestaponshi organizatsiam petitsiebis samtaurobo portalis prezentatsia gamarta. Aktioba aghnishnuli portalis gatsnobit khasiats atarebda. Organizatsiis khemzvanelis ganzkhadebit portalit sargebloba nebismier srulzlovan mokhalakes sheuzlia. Prezentatsiis mtavari mizani ki portalis dadebiti da uarqopiti mkhareebis gansazgvra iqo. Organizația are samkhalkis sazgadoebis regionul kselis tsevri. Amjamat tardeba prezentatsia iChangeGoG-s portalis, es aris petitsiebis samtavrobo portali. Am portalis gasaaktivreblat, ase vtkvat, mokhalakheebis chartvistvis am portalis mushaobashi. Prezentatsiis mizania mokhalakhebma gaigon portalis shesakheb, shezlebis dagvarat chaerton portalshi da amis paralelurad და დავინახოთ ის დადებითი და უარყოფითი მხარეები, რაც აი პორტალის მუშაობას ექნება დაუშვათ მუშაობაში, იმიტომ რომ ეს არის და საწყისი ვარიანტი აქ 10000 ხელმოწერას ითხოვს პეტიციის მიღება და 10000 არასამთავრობო სექტორი ფიქრობს რომ 10000 ხელმოწერა ცოტა რთული მოსაგროვებელია საქართველოს მასშტაბით. გვინდა რომ ნახოთ რამდენად შესაძლებელია და რამდენად შეიძლება თუნდაც ერთმა პეტიციამ რომელიმე მოაგროვოს ეს 10000 ხელმოწერა. შეხვედრას ზესტაფონის არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები ესწრებოდნენ. დღის ცენტრ ორიონის ხელმძღვანელმა პეტიციაზე განსახილველ ერთ-ერთ მთავარ საკითხად შიშიმო პირებისთვის მუნიციპალიტეტში ადაპტირებული გარემოს შექმნა დააყენა, რომელიც ჯანა ფერაძის განმარტებით 2014 წლიდან მთავრობის მიერ ერთ-ერთ პრიორიტეტად იყო დასახელებული. ჩვენთვის ვფიქრობ ერთ-ერთი ჩვენი რაიონისათვის ერთ-ერთი ყველაზე რთული პრობლემა არის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისათვის ადაპტირებული გარემო და არა მარტო ჩვენთვის, მთლიანად საქართველოსათვის ერთ-ერთი ყველაზე მტკივნეული საკითხია. ვფიქრობ ალბათ თუ პირველ რიგში მე თუ ვინმე შემეკითხებოდა რა საკითხი შეიძლება პეტიციაზე განვიხილოთ და დავაყენოთ, ეს არის ადაპტირებული გარემო და იმ სამთავრობო პროგრამის შესრულება, რომელიც იყო დაგეგმილი 2014-2016 წლისათვის, რომელიც სამწუხაროდ არ შესრულდა, მაგრამ ვიმედოვნებთ რომ ალბათ მთავრობა აი ამ პრობლემას მიხედავს. Petițiebis portals USAID-ის პროგრამა აფინანსებს სამოქალაქო საზოგადოების რეგიონული ქსელის ოპერაციულ მხარდაჭერას კი ევროკავშირი ახორციელებს. Ორი კვირის ლიზა გოცირიძეების ოჯახის პირველი შვილია. სწორედ ამ სტატუსის წყალობით ის პროფკავშირული ორგანიზაცია სამთომეტალის ბენეფიციარი გახდა. სტუმრებმა პატარას ბავშვის მოვლისთვის საჭირო ინვენტარი აჩუქეს. Ლიზას მამა ზაზა გოცირიძე, რომელიც ელექტროსაამქროში ელექტრომონტიერად მუშაობს, ფეროშენადნობთა ქარხანაში მოქმედი პროფკავშირული ორგანიზაციის სამთომეტალის პროექტებში მეუღლედ მოხვდა. პირველად მაშინ, როცა დაოჯახდა, ამჯერად კი პროექტის პირველი შვილის ადრესატია. ორივე შემთხვევაში მან ორგანიზაციისგან შესაბამისი საჩუქრები მიიღო. შვილი არის ჩვენთვის და უფარს მალდება, რომ გაჩუქრა ასეთი საჩუქარი და დაუბედნიერა. მართლა ყველაფერს უფარს და მალდება. როგორც მოკავშირეს რომ დაგვიდგა გორში და ყველანაირად მოხმარი. გოცირიძეების ოჯახში საჩუქრების სამთომეტალის სათაო კომიტეტის წევრებმა თავად მიიტანეს და პატარას ბედნიერი მომავალი უსურვეს. პროფესიული კავშირი სამთომეტალი აგრძელებს პროექტს პირველი შვილი და ჩვენი ზესტაფონის ფერაშობთა ქარხნის თანამშრომელს ზაზა გოცირიძეს შეეძინა პირველი ქალიშვილი. ამიტომ ჩვენმა პროფესიულმა კავშირმა გადაწყვეტეთ, რომ პატარა გოგონასთვის ლიზასთვის გაგვეკეთებია საჩუქარი და მოუტანეთ საბავშვო ეტლი და საბავშვო ჭოჭინა. უსურვებ მას გაზრდილიყოს ჯამრთელი, წარმატებული
პროექტი პირველი შვილი ფეროშენადნობთა ქარხანაში დასაქმებულთა ხელშეწყობის მიზნით დაარსდა. პროკავშირული ორგანიზაცია სამთო მეტალი მას დაახლოებით 2 წელი ახორციელებს. იგი ერთ-ერთი პირველია იმ სოციალურ პროექტთა შორის, რომელიც ორგანიზაციის ინიციატივით რეალიზდება. ამ ხნის განმავლობაში მის ფარგლებში ათეულობით ქარხნელი იქნა წახალისებული. მართლმადიდებელი ეკლესია დღეს მირქმის უფლისადმი მიგებების დღესასწაულს აღნიშნავს. ამასთან დაკავშირებით ტაძრებში წირვალ ლოცვა შესრულდა. მირქმა ღვთისადმი მიგებების დღესასწაული უფლის 12 დღესასწაულთა შორის ერთ-ერთი უდიდესია. წმინდა სახარების მიხედვით ამ დღეს ღრმა იესო ღვთისმშობელმა მარიამმა და მართალმა იოსებმა ტაძრად მიიყვანეს, რათა უფლისთვის ზღვენი შეეწირათ. წმინდა სვიმონ ღვთისმიმრქმელმა იცნო ტაძარში მიყვანილი მაცხოვარი, რომელსაც იგი ანგელოზის სიტყვისამებ სამნახევარ საუკუნეზე მეთხანსელოდა. წმინდა სვიმონი ტაძარში მიყვანილ იესოს კრძალვით მიეგება, თავის მკლავზე მიირქვა, მიიწვინა და განაცხადა: „აც განუტევე მონაიშენი მეუფეო სიტყვისამებ შენისა, მშვიდობით რამე თუ იხილეს თვალთა ჩემთა მაცხოვარება იშენი.“ ამ ფაქტის შემდეგ წმინდა სვიმონი მალე აღესრულა. ამასთან ყველიერის ხუთშაბათს საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია წმინდა შიო მღვიმელის ხსენებას აღნიშნავს.